გამარჯობა მეგობრებო, დღეს მე ვიღებ Minecraft-ს ახალ ვიდეოს და რა ვიცი. დავიწყოთ. რა თქმა უნდა, survivals. Wow. Yes! Yes! ბედიანი ადგილი, აი სუფთა ბედი. აი ბედიც ქვია აი ამას, უბრალოდ ჯერ აქ ერთი სახლი არის. სადაც არის ჩესტი და ამ სახლს უკაცრავ და საიდან აქვს შესაძლებელი რომ გავიგოთ, ძალიან კარგი იქნება. კარგია, კარგია. კარგია კი არა, უმაგრესია. მოდი შევიდეთ ამ სახლში. Crafting table, მადლობა უფასოდ. უპასოდ თან ეს ყველაფერი. კარგია. ძალიან კარგ ადგილას დაგვასპავნა. ნუ მე ვიცი ხა იქ მაღლა როგორ მოხდეთ. ერთი ადვილი გზა. მოდით ავიდეთ მაღლა. მაღლა და აქედან ჩვენ შეგვიძლია უბრალოდ აი ესე არ გამოვიდა. მე მგონიათ მე არა ვარ გენიოსი მარტო? კარგი. Yes. მოდით მეგობარო. Yes, მაგარია. წავიდეთ, მე ხეებსაც მოვიპოვეთ ყველაფერს. ნუ უკვე რკინა და მე აქ არ მინდა ცხოვრება. უკაცრავად ჯერ ესენი შევამოწმოთ. ნა, არაფერი არა, კაი. არა უშავ, მოამბობთ ხა ეს ჩვენ. წავიდეთ მე ხეებით მოჭრა და უბრალოდ ამათთან დავსახლდეთ, არაფერი არ გავუკეთოთ. ხელით კი არ შეუშალოთ მათ, მეგობრებო. ისინი იყვნენ თავისთვის, ჩვენ ვიყოთ ჩვენთვის, უბრალოდ ერთ სახლზე არ ვიქნები, არ ვიტყოდი უარს. და გზა გადის. მე დამაცოდინა, აქ მთავრდება ერთი გზა. კარგი და მეორე სად გადის? მოდი წავიდეთ გავიაროთ ცოტა, მეორე გზას დავაკვირდეთ სად გადის. სიმართლე რო გითხრათ, ნამდვილად არ მინდა იქით წასვლა, მე უბრალოდ ეხა მინდა ხეები, თან ძალიან ბევრი, ნუ კი. უბრალოდ რა ბედი გვაქვს, რომ აი ესეთ კარგ ადგილას დაგვასპავნა. ჩვენმა Minecraft-მა და ძალიან დიდ მადლობას ვუხდი. აუცილებლად გავაგრძელებთ მეგობრებო აქ ვიდეოებს. აბათ იცით ყველა მე ვარ დამწყები და კარგია, კარგი ამბავი მომივიდა. ვინმეს თუ აქვს სერვერი, აუცილებლად გადავიღებ მასთან ერთად მეგობრებო. აუცილებლად გადავიღებ ვინმეს თუ აქვს სერვერი. ერთად გადავიღებთ მე და ის ვინმე ადამიანი ვინც იქნება. ასევე ქვევით დაწერეთ, ნუ გინდა თუ არა გავაგრძელო Minecraft-ის, აი ეს Minecraft Survival-ი. ჯერჯერობით ერთი გამომწერი გყავს. ნუ არავინაც აღარ არის და ესეც მოვამტვრიოთ. ბარემ ძმაკაცა მეკოპა. კარგი, იყოს ამდენი 11 მეყოფა მე და ნახეთ უბრალოდ აქეთაც კიდე რამდენი არიან. აუ ძალიან მაგარია, აუ ძალიან ბევრნი არიან და ძალიან მომწონს საქაურობა. მოდით მეგობრებო, აქ ამათ მაინინგი ექნებათ არა. და სამწუხაროა რომ მათ არა აქვთ წერაქვი. გაჩი, wait a minute. ეს რა ბანძობაა, უბრალოდ მაღლა აქვთ აშენებული და თუმცა თუ გინდათ კოშკში ავიშენოთ. არა, იქ ჩვენთვის დიდი პრობლემა და უბრალოდ მხენები ხართ რა იყო. კაი, მოდი ახლა თორჩები მოვანგრევოთ ჩვენი სახლისთვის. და მერე დაგვჭირდება ალბათ, ყველა მივხვდით რომ ვულ დაგვჭირდება შემდეგ ჩვენ თორჩები. არა უშავს. მთავარი ესენი უნდა დავისვათ ჩვენ, რაც ყველაზე მთავარი. არის ჩვენთვის. ხო, დაი. ვითომ აქ ვიყოთ თუ აქ დავსახლდეთ. მგონი ჯობს რომ მოდი წავიდეთ და ცხოვრებზე ვინადიროთ. ასე ვთქვათ. პიგარო პიგარო. ეს როგორც ნიკათიანი ამბობს და ჯიომაინერიც ამბობს კიდევაც. პიგარო პიგარო. მოდი ერთ ჯიგარო პიგარო. ჩემი ძმა. კარგია, ატყლით გვაქვს. უი, ისა. მე რატომღაც ძალიან მინდა, ძალიან. უკვე ცოტა იქ მეორე სახლშიც მინდა შესვლა და უი, აქ აი აქ. არა, არ მინდა ჯერ ჩახტამა, მე ჩავხტები და ძალიან მაინტერესებს რამდენი სახლი აქვს. ძალიან ბევრი და ყველა ძალიან მაგარია. ამ სახლს საიდან აქვს შესასვლელი, ნეტა მაცოდინა და მეტი არაფერი არ მინდა. ეხ. კაი, შენც არა გაქვს შესასვლელი ძმაო? კი, ამას აქ. მონც სადა აქვს, შეხედეთ უბრალოდ. ამიტომაც აქ რამე შედის. არა, გმადლობთ. არ მინდა აქ ცხოვრება. შეჯობს. გარდა ისე პრინციპში იგივე გარემო მოკვდება, აქ შევიდეთ მეგობრებო. აი აქ კი, დიდი სიამოვნებით. და ეს თორჩიც ყოფილა. კარგია. გოგწონს ეს ადგილი. ესე. უი, შეგინაცვალე. კარგი, ჩვენი crafting table იდება. აი აგერ. ტუტ. ჯერ უნდა გავეკეთო მე ეს. ხეები. კი არ ვიცი რაში მინდა ეს ხდენი ხე, მაგრამ კაი, კიდე მეტი სტიკი დავკრაფტოთ. ერთხელ მალე მეგობრებო. ერთი წეს. მეტი აღარ დამჩა, რა ცუდია. ნუ არა უშავს. ვიღაცას ჩემი სერვერი მოეწონა. Time to mine. უი, achievement. Wow, არა და ადრეს არ მაძლევდა achievements. სიმართლე რომ ვთქვა. Time to mine, ეს ძალიან მომეწონა. კაი, არა უშავს, არაფერი არა, დიდი. ქვას მოვიპოვებ და ქვისგანაც გავაკეთებ. ნუ აწი უკვე წერა-ქვით მაქვს და უბრალოდ შევიდეთ. ახ. ეს თქვავით. კაი, ავიდეთ ხა მაღლა. არ გვინდა, იმიტომ რომ ჩვენ აქ. და მერე ამ ქვას რო ავიღებთ, ისე და ახ, fuck. მალე. ოპ. ტუპ. სუპერ, დუპერ. აი, ეს ჩაყვინდოთ. ეგრე. ნახე, ობა. ახ. ვაი, შენ მშველე რა კარგი იყო. და ხელი მომგეთ. იმიტომ რომ ისე რკინა საერთოდ არ დამჭა. ეს სახლი იყო, ხო, კი, ეს სახლი იყო. რა გავაკეთოთ ახლა სახლში? ნუ, ჩვენი სახლი რო ვიცოდეთ რომელია, მაინც სიგნ არ გვაწყენდა. მოდით მეგობრებო, უბრალოდ დავწეროთ ლუკას სახლი. დავწეროთ ქართულად, მოდით. ლუკას სახლი. და ეს მივალ და უი, ეს თურმე ლუკას სახლი არ ყოფილა, კაცო. კარგით. ოპა. ეს რა არის მეგობრებო? რა მაგარი რაღაცა. რატომ ასოდინა და მაჭამა. მოიცა, აი, ნერგებით დააგდო. დავტესოთ აბა. რა საკაიფოა. აუ, ძალიან მომწონს. ძალიან მომწონს აქაურობა მეგობრებო უკვე. ძალიან მომეწონა. კაი, მოდით ის სხვა ერთ მოკლათ, რადგან მე დავიმზადო ლოგინი. ოპა, ამათ აქ მაინი ქონიათ. მაგას მიხედა. აგდო, ეს ორი გვაქვს. ერთი ცალიც არ მაწყდა, იცით, მეგობრებო. გამოვიხედოთ, სადმე ცხვარი ხომ არ არის. კარგი, თქვენ მეგობრებო, ახლა უნდა დაბრუნდეთ სახლში. გიბრძანებთ. შენ დაცული ხარ. ეხლა მოდით ჩვენი სახლი ვიპოვოთ. ვიპოვე უკვე, მაგრამ ძალიან შორსაა ჩვენი სახლი და უკვე ახლა უცებ მონსტრები გამოგვენდონენ. თან უკვე ვეღარც ვპოვებ, არა ვიპოვე მაინც. კარგი. რამდენი უნდა საწველის დამზადებას? ერთი ცალი და მორჩა. არა. ადროთ, გაიხედოთ. აბა, მაგაში დავხარჯე ვიღაც სულ ჩემ პულს. მოდი, სკამები გავაკეთოთ. მეოს ამდენ. ამდენია. რაღაც არ მომწონს ამ სახლის ნათება. ძალიან ჩაბნელებული სახლია. აი ეს. ასე შეიძლება და მეტი რა, მეტი სად? ნუ აქ კიდე. კაი რა. ბოდიშით მეგობრებო. მალე. ეს რა არის? აი როგორ მჭირდება ახლა აქ ნაჯახი. ეხლა აქაურობას დავბრიდავ. კაი. კაი. ერთი ეს. კაი, ეს თუ იდება აი ასე, ამას რა დააშავა? მას თუ ჩემო რა. მოდი აქ. მე მოგხედავ შენ. უი! ანუ აგერ დასაჯდომი და ეს დასადები, ეს მომწონს. კი, ისე კარგია. ასე ეგერ. აქ ორი დასადები და ეგ მოსაკი და გულაო და აქ პროსტა დასაჯდომი. მე ტელევიზორს რამე უმე და გავიხედოთ აბა კარგი. ჰეი, ქურდებს სიცოცხლე შემოდით. არ მინდა რომ დაშალენ ჩემები. კაი. კაი, ვული მჭირდება მარტო, ვული. შენ რო ცოტა აი. ასე იყო უფრო უკეთესი. კარგი. ეს რა არის? არა, მადლობა. ან ეს რა არის? ან ეს გაჩი. Wooden slab. ჩესტი კი ნახდათ არ მაწყინდა. ჩესტი იდება აქ. შევალაგებ დირთ. საჭმელი მოდი აქ. ნუ რაღაც შევალაგებ, რაღაც არა. მე წავალ სამაინეროდ ქვაზე. და რადის გათენდება დიდი სიამოვნებით წავიდოდი. და ვიდეოს გადაღებისას მირეკავენ. მოდი ახლა გავუთიშო მეგობრებო. ბოდიშს გიხდით ამ პატარა ხარვეზისთვის, ძალიან დიდს. აი გავუთიშო. ბოდიშით. ძალიან დიდ ბოდიშს გიხდით, თან ძალიან დიდს. მოიცა. ის რა არის? თუ მოკვდება ჩემი კარიერა. კაი, ყველანი სახლში ხართ? კი, კარგია. შენ ვაფშე არ მჭირდები. შენ მით უმეტეს. ოპა! ცუდი ხმა. დავიმალოთ. მიშველეთ. ვითომ მიგვიხედები, არაფერი არ ჩანს. კაი, იყო ცოტა სტიკი კიდე დავკრაფტოთ. ოპა! რაღაც დასადგამი მინდა. მიწა მაინც. ოპა. ბიჭო. ეს ზომბი არის? თუ ნახე არ არის. ნუ აქ შემოვა. ტაქტიკა ვყურე. აჰა, მოდი. დაი. მოდი. გოლები. კიდე მომაკითხეთ. გამოერთ მაინც, რა იცი. როზრედი. ამას. უი, იმის სახელი რა არის? ამას რა ქვია? პეტრუტი. ხართ ვინმე? შემოდით რა Facebook-ში. მალე გათენდებოდეს ნეტავი. წავიდი სამაინეროდ. ეწამი. არაპროპორციულად რო არის არ ვრჩავს? ანუ აქ სულ გათხრილია. მაგრამ აი აქ ერთი უნდა მოინგრეს. მე ვიცი. ასე უფრო პროპორციულია. გამოიხედები. უი, რა მაგარია. გაჩაბა ესეც მოვაწვით რა მოხდება. ხო არა ნათებს იქით. აი რა, ასეთი უფრო პროპორციული არ არის და ოპა. ერთი ლეველი ვარ. მილოცეთ. ესე იგი. კაი, მოდი 20 წუთიანი ვიდეო იყოს ეს, აი რო გათენდება. შეიძლება დავასრულო, შეიძლება არა, არ ვიცი. უნდა მალე გათენდეს. რო კარგი საქმეები ჩავიდინო და მოვინახო ჩემი კომპიუტერი. ნუ ის მაღლა რო იყო, იმას არაფერი არ დაემართებოდა, მე ნახტად ვიცი. ხომ გენიოსაძე ვარ. აა, ექურდებს სიცოცხლე. მომაკითხა მეზობელმა, წავიდა. სადა ხარ? მეზობელ. მეზობელო. კარი გამოიღე, შემომბრძანე. არ მოდიხარ? მოვიდა. კომანჯოს, არა ამას. ჩონჩხი არ ყავს. ჩონჩხაც. მოდი. ხო შემოგიშ იზაბელა. გაშელაცვდა. ოკაია. კიდე დავდოთ. ნუ 20 წუთზე არა. ნუ ან და კაი 20 წუთზე დავასრულებ, 20 წუთი რო გახდება რა დავასრულებ. ანუ პროპორციულად უნდა ჩავდოთ. და არა პროპორციულად. ვაფშე ეს. შენც სტიკი. სტიკი და კიკი. სადა? სადა ზმუში? საიდან? ზმუში ახლა არ მითხრა ჩემიანს. ჩემიანს რაღაცა ჩემთან მეგობრებო. ჩემთან. ბოდიში. ოპა, მაჭანკალა. აა! გადი მაჭანკალა, გადი, გადი. გადი შემაჭანკალა. მაჭანკალა. არ უნდა გავეღო პატარასთვის კარები. ხო. ცოტა როგორ შევეშიდა. დამბუძგლა. მეთქი არა. Yes, ტენდება. Yes. რომელიც წუთი, რამდენი წუთი? უი. თან დიდ გავალ მოვინახულებ მეგობრებო და დავასრულებ. მიდი მალე. ზე უკვე განთენდა მეგობრებო. რომელი გათხანა მშობელთანმა? კარგი. თუ რამე ახმალი მაქვს. მოდით აბა, აი აქ იქნებიან ძალიან ბევრი ჩასვენილები. დაიღვიძეთ მეზობლებო, დილა. ზომბები მოგვდნენ. ნუ თუ თქვენ თვითონ არ ახართ. აბა იზაბელა. ბიაშინია. აი მეგობრებო, წახვედით? მიმატოვეთ? ნუ მე ეს როგორ დავიჯერო? Yes! იზაბელიტო! როგორ ახარ? გადი! აღარ მოგვიყვარო მეორეჯერ მე და ჩემ მეგობრებს. ოპა, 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 გამიშვი იზაბელა! იზაბელ! ოხ! მეც ხომ მინდა ცოტა მოსავალი, დეგენერატი. არ მინდა მე მოსავალი? დეგენერატო ადამიანოს. ცოტა მეც ხომ მინდა? დებილი ეს. უნდა დამეთისხრო დეგენერატო. ამარა დაგიშავა. კაი მეგობრებო, ახლა შევჭამ და დავასრულებ ვიდეოს. ო, ისე მირეკავენ. კარგით რა, არ გესმით რომ ვიდეოს ვიღებ. უი, ბოდიშით. აი, არ მიაქციოთ ყურადღება, უბრალოდ იგნორი, დაიგნორეთ. ესე იგი შევედით ხა ჩეტინგებში, რათა დაგემშვიდობოთ, კარგად. ჩეთები არა, ეს კიდე გამართული ვარ, მე ჩეთერი არა. უი, ვიდეო, ბოდიშით. Third first person front. გემშვიდობა ჯოჯე, მე ლუკა 12.